აი ხა მინდა გაჩვენოთ რა რობიკოს ედო ერთი, ვიცი ყველაფერი აი შეიძლება Facebook-ზე ედო ერთი სურათი რა, ნახატი უფრო სწორედ. არაფერი არ ეწერა რა ზემოდან, არც რა, როგორ ანაირად, просто ნახატი ედო და ამ ნახატმა ძალიან მაგათ იმოქმედა ჩემზე რა. რა ვიცი, შეიძლება სხვაზე ესე არ იმოქმედა, მაგრამ მინდა განახოთ ეს ნახატი, ძალიან გთხოვთ რა. ისინი, აი ესე ედო რა. ხო და ისინი არიან ესენი რა. ხო, ერთი სიტყვაა მარტო ისინი რა. ხო და ჩვენ რა არის ჩვენ რა? ჩვენ რა არის და აი ეს არის რა. რას ვიცავთ ჩვენ რა? აი ესე. აი ამაში ეს აქ მიდის ამბავი რა, ძირითადი ამბავი რა. მით უმეტეს სულიერი ბრძოლა რა. და რაც დავინახეთ და ყველა მოვლენა გვაჩვენებს პულს, მათ შორის სასულიერო პირების როგორ ერთ სიტყვაში როგორ გამოიხატება რა ეს ყველაფერი, რომ ისინი ვინ არიან, ხო? ბოროტები, სიძულვილის დამთესავები. აი ჩემ სიტუაციაზე თქვი, რომ არაფერი არ მithქვია. პირიქით თქვი, რომ ახალწოდ გამოუშვათ. მეთქი რა რეაქცია ექნებათ თქო და მე სამწუხაროდ შევეგუე მაგ ყველაფერს, იმიტომ რომ ლევანის გარდაცვალების მერე აღარაფერი აღარ მაკვირვებს. მართლა აღარ მაკვირვებს, ისეთი რაღაცები წავეკითხე. აი სულ ამბობდი ხოლმე, რომ აი რანაირი თანხაც არ უნდა გადაგიხადონ, რად უნდა გიღირდეს, რომ მაგას მოვაწერო ხელი ადამიანმა. იმიტომ რომ სულ გვაქვს ხოლმე რა მე და მამაჩემს კამათი, რომ აი როგორ გააკეთა ეს და ნუ მამაჩემი სულ მე რა დაგემართა, მაგრამ რა ვერ გაიგე, უხდიან ფულს და ამას აკეთებენ. და ნუ აი მე ჩემამდე მე მაინც ვერ ვუშვებ, რომ აი რაც არ უნდა ფული გადაგიხადონ, როგორ შეიძლება რომ აი ესეთ რაღაცეებზეც კი წახვიდე და მოვაწერო ადამიანმა ხელი, რომ მიცვალებულზე რაღაც თქვა, ვიღაცას შეურაცხ. აი მართლა ვერ ხვდები, მაგრამ მაგის მერე უკვე აღარაფერი აღარ მაყურებს, იმიტომ რომ რაღაც ადამიანი თავის ჩარჩოებს გაცდა და ისინი რაც ხდება, ანუ ჩემთვის ადამიანობა იქ უკვე აღარ არის. ეს არის რაღაცა სრულიად რაღაც ცხოველურ ინსტინქტებზე დასული, გაბოროტებული ჯოგის.